ეს არის ახალი 12-ზე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში მიიღებს თუ არა ქართული ოცნება კიდევ ერთ უარს დღეს ზუგდიდის გამგეობაში კოალიციის მომავალი აქციის გამართვის შესახებ განაცხადი შევიდა. უკვე ცნობილია რომ დემონსტრაცია ზუგდიდში 9 სექტემბერს არის დაგეგმილი. კონკრეტულად ქალაქის რა ტერიტორიას ითხოვს კოალიცია შეკრებისთვის. ზუგდიდიდან ახლა ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და თემაზე საუბარს განაგრძობს. გურამ, რა წერია კონკრეტულად ქართული ოცნების მიერ შეტანილ განაცხადში? ქვენ ახლა კადრში ხედავთ ზუგდიდის ვარ მოედანს, სადაც ქართული ოცნება 9 სექტემბერს სოლიდარობის აქციის გამართვას გეგმავს. ამის შესახებ განცხადება ზუგდიდის ქართული ოცნების შტაბის ხელმძღვანელმა მერაბ ქვარაიამ ქალაქის გამგეობის შენობაში დატოვა. პასუხი მათ მოთხოვნაზე დაახლოებით 3 სამუშაო დღეში იქნება. როგორც მერაბ ქვარაიამ განაცხადა, ზუგდიდის აქცია იქნება ერთ-ერთი ყველასგან გამორჩეული აქცია, ასევე ეს აქცია იქნება გამორჩეული ხალხმრავლობით და შეიძლება ითქვას, რომ ზუგდიდში ეს მოედანი არის ერთადერთი ადგილი, სადაც შესაძლებელია რამდენიმე ათასი ადამიანი ერთდროულად შეიკრიბოს. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა ქართული ოცნების ზუგდიდის შტაბის ხელმძღვანელის მერაბ ქვარაიამის განცხადება, რომელიც მან ზუგდიდის გამგეობის შენობაში განცხადების დათვების შემდეგ გააკეთა. ჩვენი არჩევანი შეჩერდა ამ მოედანზე, იმ მოსაზრებიდან გამომდინარე, რომ ის გახლავთ ცენტრალური მოედანი, ყველაზე დიდი ტერიტორია ამ შემთხვევაში ამ მოედანზე არის სწორედ განთავსებული და იმ რაოდენობის მხარდამჭერების მოსვლა და შეკრება სწორედ ამ მოედანზეა შესაძლებელი. ჩვენ მაინც ვიმედოვნებთ, რომ ხელისუფლება მიიღებს გადაწყვეტილებას და დაგვრთავს ნებას, ჩავატაროთ ღონისძიება სწორედ აქ ჩვენ მიერ მითითებულ ადგილას, ვიად გამსახურდია სახელობის თავარ მოედანზე. როგორც ქართული ოცნების ზუგდიდის შტაბის ხელმძღვანელი აცხადებს, მას იმედი აქვს, რომ ადგილობრივი მთავრობა ხელოვნურად არ შექმნის ზუგდიდში პრობლემებს, რათა მოხდეს ქართული ოცნებისთვის 9 სექტემბერს ამ ტერიტორიის გამოყოფა. ის საუბრობს, რომ ქართულ ოცნებას აქვს გარკვეული გამოცდილება, იმასთან დაკავშირებით, რომ დღემდე ჩატარებულ აქციებს ადგილობრივი მთავრობა სხვადასხვა ქალაქებში ეწინააღმდეგებოდა და სხვადასხვა მეთოდებით ცდილობდა ამ აქციის ადგილის სხვა უფრო ნაკლებად მნიშვნელოვან, ნაკლებად სტრატეგიულ ადგილს გადატანას. თუმცა ჯერჯერობით, მიუხედავად ამ გამოცდილებისა, ზუგდიდის შტაბი არ გეგმავს, რომ ალტერნატიულ ფარზე იფიქროს მერაბ ქვარაიას. ბოლომდეს ჯერა, რომ სამ დღეში მათ მოთხოვნაზე პასუხი იქნება დადებითი. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ტელეფონით დაუკავშირდით ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელს ეკა ჯოლოგუას, რომელმაც ასევე დაგვიდა სურა, რომ 9 სექტემბერს ეს მთავარი მოედანი ზუგდიდში იქნება თავისუფალი, რადგან ადგილობრივი ხელისუფლება 9 სექტემბრისთვის, ისევე როგორც სექტემბრის პირველი რიცხვებისთვის, სხვა რიცხვებისთვის, ამ ადგილას არანაირი და მით უმეტეს ფართომასშტაბიანი ხალხმრავალი ღონისძიების გამართვას არ გეგმავს. ეს განცხადება ჩვენთან სატელეფონო საუბრისას ზუგდიდის გამგეობის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სპეციალისტმა გააკეთა. მადლობ, ზუგდიდიდან გურამ როგავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.